გამარჯობა. ახალ სეზონზე ღია ეკონომიკა ბრუნდება. ზაფხული დასრულდა, ამას უკვე ამინდიც გვეუბნება. ზაფხულთან ერთად დასრულდა ტურიზმის ყველაზე უფრო ცხელი სეზონი. ახლა კი უკვე აგრარული მიმართულება ხდება აქტუალური. საქართველოში მოსავალს იღებენ. ამ მოსავლის გასაღების ბაზრები კი კვლავ შეზღუდული და იაფასიანია. ქართული აგრარული პროდუქტი ვერ ახერხებს ადგილის დამკვიდრებას იქ, სადაც კარგად იხდიან და მოთხოვნაც სტაბილურია. ამის მიზეზი ბევრია და გადაჯაჭვულია, დაკავშირებული არამარტო ვიწრო საორგანიზაციო, თუნდაც პროფესიულ საკითხებთან, არამედ გეოპოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან, რადგან ევროპული ბაზრის ათვისებას წახალისება და ცოდნის დაგროვება სჭირდება. ეს კი სახელმწიფოს მონდომების გარეშე არ გამოდის. Am zaphul საქართველოს მოქალაქეები ერთ საჩვენებულ შოუში მიგვიწვიეს და გვითხრეს, რომ ჩვენ თავად შეგვეძლებოდა ჩვენი საპენსიო დანაზოგისთვის ადგილის გამონახვა. თავისთავად არაფერი სჯობს, რომ ადამიანები თავად არიან ჩართული ასეთ საპასუხისმგებლო საქმეში, მაგრამ აქ საქმე სხვანაირადაა. საქართველოს მოქალაქეებისთვის არავის უკითხავს, უნდოდა თუ არა საერთოდ ამ საპენსიო სქემაში მონაწილეობა. ჩვენთვის არავის მოუწია უფლება თავად განგვესაზღვრა, ვინ გაკარგავდა ამ ფულს სახელმწიფო თუ კერძო ბანკი. ანიქებ ვინმეს კვლავ მუთაკაში უნდოდეს ფული შენახვა. ეს ამბავი კარგი ილუსტრაცია იმის, თუ როგორი პრიორიტეტებისაა ჩვენი სახელმწიფო და ხელისუფლება. იქ, სადაც მართლა დახმარება საჭირო, მომავალში მეტი დამოუკიდებლობის მისაღწევად ქვეყანა არაფერს აკეთებს. პროცესი მიშვებულია და სწორედ ამიტომ ბოლომდე რუსულ ბაზარზე გავხდით დამოკიდებული. აი იქ, სადაც მოქალაქეებს უკვე ნაშონი ფულის განკარგვაზე არის ლაპარაკი, ძლიერი და ყოვლისმცოდნე ბიუროკრატი ადამიანებს აღარენდობა და თავაწყვეტს, ვის რამდენი უნდა წაართვას უნებართვოდ. დღევანდელ გადაცემაში ზაფხულის გამოტოვებულ ეკონომიკურ ამბებთან ერთად ვისაუბრებთ შემოდგომაზე და იმ პროგნოზებზე, რაც საქართველოს ეკონომიკის გარშემო შეიძლება გაკეთდეს. სპეციალისტებთან ერთად ვისაუბრებთ ქართულ ხორბალზე, ქართულ თხილსა და ქართულ ტურიზმზე. მანამდე კი თვალი გადავალოთ გასული კვირის რამდენიმე მნიშვნელოვან სიახლეს. 2023 წლის მეორე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 1804 ლარი იყო. საქსტატის მონაცემებით აპრილ-ივნისში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ხელფასი 17.1%-ით გაიზარდა. საქმიანობის სახეების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი შემდეგ დარგებში დაფიქსირდა: ინფორმაცია და კომუნიკაცია, აქ წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა 22.2%-ია; საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობები, აქ ზრდა 19%-ია; მშენებლობა, აქ ზრდა 18.9%-ია; პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, აქ 25%-იანი ზრდა. 2023 წლის აგვისტოში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოში სასტუმრობის ფასების ინდექსი 5.1%-ით შემცირდა. PMC კვლევითი ცენტრის მონაცემებით სასტუმრობის ფასების კლება თბილისში ფასების მნიშვნელოვანმა შემცირებამ 12.6%-ით შემცირდა. ეს ფასები თბილისში სწორედ ამან გამოიწვია. 2023 წლის დასაწყისიდან საქართველოში სასტუმრობის ფასების წლიურმა ინდექსმა შესამჩნევი რყევები განიცადა. ინდექსი 2023 წლის საფხულის თვეებში მნიშვნელოვნად შემცირდა. კლება ძირითადად საოჯახო სასტუმროების ფასების შემცირებით იყო გამპირობებული. მიმდინარე წლის საფხულის თვეებში აჭარაში წლიური სასტუმროს ფასების ინდექსი 16%-ს აღწევდა. ივნისში, რასაც მოყვა კლება ივლისსა და აგვისტოში. ეს ნაწილობრივ შეიძლება გამოწვეული იყოს ზღვის პირას მდებარე სასტუმროებზე შედარებით დაბალი მოთხოვნით. აღსანიშნავია, რომ 2023 წლის აგვისტოში საქართველოში სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასი 181 ლარი იყო, ოთხვარსკვლავიანი სასტუმროების 278 ლარი, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების 130 ლარი. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2023 წლის მეორე კვარტალში საქართველოში 505 მილიონი დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, რაც წლიურად 29.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო 2023 წლის კვარტლის მონაცემებთან შედარებით 60.7 მილიონი დოლარითაა შემცირებული. ბიზნეს ფორუმმა საქსტაზიდან იმ კომპანიების ჩამონათვალი გამოითხოვა, რომლებმაც მეორე კვარტალში ყველაზე მსხვილი უცხოური ინვესტიციები განახორციელეს. ეს კომპანიებია Energo Pro Georgia, Heidelberg Cement Georgia, ENKA, საქართველოს კაპიტალი, Atlas Holdings, Silk Road Group Holding, BJO ჯგუფი, Georgia General, Georgia მიწოდება, ŠPS, Excelus Holdings. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი 0.25%-ით 10%-ამდე შეამცირა. სების განცხადებით, საგარეო ფაქტორების როლმა ინფლაციის ფორმირებაში მნიშვნელოვნად იკლო. მათივე ცნობით, ინფლაცია, როგორც მოსალოდნელი იყო, სამიზნე მაჩვენებელზე 3%-ზე დაბალია და აგვისტოში წლიურმა ინფლაციამ 0.9%-ით, ხოლო საბაზო ინფლაციამ 2.5%-ით შეადგინა. საგარეო ფაქტორების როლი ინფლაციის ფორმირებაში მნიშვნელოვნად შემცირდა. კერძოდ, წინა წლიდან მოყოლებული საერთაშორისო
ბაზრებზე, სურსათისა და ნედლეულის ფასებმა იკლო და საერთაშორისო გადაზიდვების ღირებულებაც თითქმის პანდემიამდელ დონეს დაუახლოვდა. ეს კი ლარის გამყარებულ გაცვლით კურსთან ერთად საქართველოში იმპორტული საქონლის ფასებს ამცირებს. მარეგულირებლის განმარტებით პოზიტიური ტენდენციების მიუხედავად ინფლაციური რისკები კვლავ მაღალია. Სწორედ ამ რისკების გათვალისწინებით საქართველოს ეროვნული ბანკი მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას ფრთხილი ნაბიჯებით აგრძელებს. Შესაბამისად მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა მიმდინარე სხდომაზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი მხოლოდ 0.25 პროცენტული პუნქტით შეამცირა. Gasul cuirebtan შედარებით საქართველოში საწვავი დაახლოებით 10 თეთრითაა გაძვირებული. Ბოლო სამ თვეში კი ჯამში ფასები თითქმის 70 თეთრამდეა გაზრდილი. Ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარის ბატონ ვახტანგ გიობაშვილის თქმით, საწვავის გაძვირების მთავარი მიზეზი რუსეთია, როგორც ირკვევა რუსეთმა ნავთობის მიწოდება თითქმის 9.5 მილიონი ბარელით შეამცირა, რამაც ხელი შეუწყო საწვავის დეფიციტის გაჩენას და ფასებიც გაიზარდა. Აღსანიშნავია ისიც, რომ საუდის არაბეთი მიწოდების გაზრდას წელს არ გეკვავს, რის გამოც უმსხვილესმა ამერიკულმა ინვესტიციო ბანკმა პროგნოზები განაახლა და ვარაუდობენ, რომ წლის ბოლოსთვის ფასები დამატებით 20%-ით კიდევ გაიზრდება და ბრენტის ტიპის ბარელი ნავთობის ღირებულება $100 გადააჭარბებს. დამატებითი წნეხია საქართველოსთვისაც ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში ელია, რომ საერთაშორისო მოვლენების ფონზე საწვავის გაძვირების ტრენდი მომდევნო კვირებშიც გაგრძელდება. ჩვენ ახლა დაბრუნდებით სტუდიაში, სადაც საუბრობთ გასულ ზაფხულსა და იმ ეკონომიკურ ამბებზე, რაც საქართველოს ირგვლივ დატრიალდა. დავით კეშელავა, ისეთის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი და გიორგი ბენაშვილი, ეკონომისტი, კავკასიის უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი არიან ჩვენი სტუმრები. Მოდით გიორგი დავიწყოთ თქვენგან. Gasul cu reșta care tot starom gazarda economicul este disprognoz. Dacă ne gândim din are gavigetrom, cu tăsi milioane de lari tizdeba să cam tipul buget. Rea factori mai gana pirobe este cu neatest. Mogu să am nevit, mi s-a luat cu snagul, îți gilot să te halie teri stați cebă, să am te uschi surept. Bună privia, ce-n bolo perioci, gusmis tarobiscan, om არის ოპტიმისტური პროგნოზები, თქვათ ეკონომიკა იზრდება ონიშნა მაჩვენებლით და ამავე დროს ინფლაცია მინიმალურ მაჩვენებელზეა. ცხადია, ამავე დროს ეს იძლევა იმ საშუალებას, რომ გაიზარდოს თქვათ ბიუჯეტი, იზრდება ამავე დროს შემოსულები ქვეყნის ბიუჯეტში და შესაბამისად, ანუ ეს შესაძლებელია, მთავრობის ვარაუდით, სავარაუდოდ შესაძლებელია გახდეს ბიუჯეტის ზრდის და შესაბამისად ეკონომიკის ზრდის გაკვეული მიზეზი. Თუმცა რამდენად რეალურია, რომ ამას საბოლოოდ მივახციოთ? ეს ყველაფერი პროგნოზია, ხო ჯერჯერობით? ცხადია, ნუ ბუნებრივია, ეს პროგნოზია ცხადია და თუმცა პირადად ჩემი აზრი ის, რომ გავსი პროგნოზების მიმართ საკმაოდ სკეპტიკურად შეიძლება ვიყო დამოკიდებული, ამას აჩვენებს თუმცა ინფლაციის მაჩვენებელი მიუხედავად იმისა, რომ მინიმალური მაჩვენებელია 0.9% იყო ბოლო თვეში. ჩვენ ხედავთ, რომ ძირითად თქვათ პროდუქციაზე, როგორც არის ამ შემთხვევაში ჩვენ სწორად ახსენეთ, საწვავი, რომელიც ბოლო პერიოდში იმდენად გაძვირდა, რომ ფაქტობრივად გადააჭარბა იმ ბოლო ტრენდს, რომელიც იყო თქვარი ფასების ვარდნის ტრენდი და ცხადია, ეს საწვავი მოგესალმებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საწარმოო ფაქტორია ზოგადად ნებისმიერ ბიზნესში, მიუხედავად მასი ზომისა და მთავარი ფაქტორია. ეს გამოიწვევს უახლოეს პერიოდში მოსალოდნელია, რომ გამოიწვიოს ფასების კიდევ უფრო მატება იმ ძირითად პროდუქციაზე, როგორც არის თქვა საკვები, როგორც არის თქვა ბოსტნეული და ასე შემდეგ. დავით, თქვენ კითხავთ, ჩვენ ნახეთ, რომ ველოდებით დიდი ხანი ევროპული ბანკისგან რეფინანსირების გარკვეთის კლებას. Da, ეს ტენდენცია, მოდას ვთქვათ, ინფლაციის შემცირების ტრენდთან, ნუ სად პროპორციულად არ მიდიოდა, უფრო ფრთხილი ნაბიჯებით მიდიოდა საქართველოს ეროვნული ბანკი. თავისთავად რამდენად სწორია ეს მიდგომა, ასეთი სიფრთხილით მოძრაობა აქ და მეორე მხრივ ჩვენ მოვისმინეთ, რომ საგარეო ფაქტორები ნაკლები ზემოქმედებას ახდენს ახლა. მოდით ვისაუბროთ ამ საგარეო ფაქტორებსაც, რაც ახდენს გავლენას საბოლოო ჯამში ინფლაციაზე საქართველოში. Მოგესალმებით, მეც მივესალმები ტელემაყურებელს. მართალია, ეს საგარეო ფაქტორები, რომლებიც განაპირობებდნენ ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ მაღალ ინფლაციის მაჩვენებელს, უკვე მილევად ფაზაში მიდის. დაახლოებით ერთი წელია ვიძახთით აი კოვიდის შემდგომ, ომის დაწყების შემდგომ მაღალ ინფლაციისას, რომ ძირითადად ერთჯერადი ფაქტორები იყო და რაღაც პერიოდს მერე ამოიწურებოდა და ეხლა სწორედ ამ ამოწურვის პროცესს ვადევნებ თვალყურს. აი ხედავთ მაგალითად, რომ
თქვენც ახსენეთ აქამდეც, რომ სოფლიოში ეს ძირითად სასურსათო პროდუქტებზე ფასების ინდექსები რაღაც შემცირების მიმართულებით მიდის. საწოვის ფასები კი ზრდის ზრდის ტენდენციებს ხედავთ, მაგრამ მაინც ასე თუ ისე ეს ამ ეტაპზე ჯერჯერობით ვერ განაპირობებს მაგალ ინფლაციას და ძალიან კარგი ამ საგარეო დინამიკის ფონზე, შემოდინებების ფონზე ხედავთ, რომ ლარიც ასე თუ ისე სიმყარეს ინარჩუნებს და საბოლოო ჯამში ამან განაპირობა ის, რომ აი ეს უზარმაზარი საბაზო ეფექტიდან გამომდინარე ძალიან მაღალი ინფლაციის ფონზე ახლა დაბალი ინფლაცია მივიღეთ და პროგნოზებიც ისეთია, რომ ეს ტრენდი წესი დარიგით უნდა გაგრძელდეს, თუ რაიმე რაღაც მნიშვნელოვანი განსხვავებული რამე არ მოხდა მსოფლიოში. და საინტერესო ის არის, რომ ამის ფონზე მაინც შედარებით კონსერვატულ პოზიციას ინარჩუნებს ცენტრალური ბანკი, იმიტომ რომ ნელ-ნელა ძალიან ესეთ ნელი ტემპებით ამცირებს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს და ეს ძირითადად აბსოლუტურად გასაგებია, ძირითადად გამომდინარეობს გაუწოლეს სიფთხილით, ხო, მოდეს სიფთხილით, რომელიც უკავშირდება რისკებს ჩვენს ირგვლივ, იმიტომ რომ ხედავთ, რომ გვაქვს ომის საომარი მოქმედება საკმაოდ დიდი ხანია უკრაინაში და როგორ განვითარდება მოვლენები სასურსათო ბაზარზე და საწვავის ბაზარზე, ძალიან რთული სათქმელი ამ, იმიტომ რომ მიბმულია პრაქტიკულად ომის დინამიკაზე და ამიტომ ასე თუ ისე გასაგებია სიფთხილი პოზიცია. ამ საკითხს მე დაუბრუნდები ეროვნული ბანკის უშუალოდ აი ამ გადაწყვეტილებას, რა ტემპითაც ისინი ამცირებენ ფინანსირების განაკვეთს. მოდით ინფლაციაზე დამატებით კითხავთ, რა ტიპის პროდუქციაზე შემცირდა ან არ გაზრდილა ფასები ბოლო თვეების განმავლობაში, ამდენად შეიძლება იგივე პროცესის შენარჩუნება ზამთარში, წინ ზამთარი მოდის და ამიტომ ძიმე პროცესი იქნება. თქვენთანაც თქვენ თქვენგან დავიწყოთ, მოდი შემდეგ გადავიდეთ უკანადგან თქვენთან ვიყავით. კი ბატონო, თითქმის ყველა კატეგორიაში, კატეგორიებს დიდ ნაწილს შემცირება გვაქვს, თითქმის ყველა კატეგორიაში, მსხვილ კატეგორიებში ძალიან მცირე ზრდა გვაქვს, ნულთან ახლოს და გვაქვს წლიურ მაჩვენებელში, მათ შორის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან კატეგორია სურსაიც კატეგორიაში 1%-ზე ნაკლები იყო წლიური ზრდა მაგალითად აგვისტოს თვეში და ეს დინამიკა ასე თუ ისე შენარჩუნდება დიდი ალბათობით, თუ რაიმე რაღაც განსხვავებული არ მოხდა მსოფლიოში. ერთადერთი აი ეს რისკები უკავშირდება საწვავის ფასის ზრდას, იმიტომ რომ საწვავის დისტრიბუციაში გამოყენებული ია შესაძლოა ტრანსპორტირებაშიც ნიშნავანია და ამიტომაც ფასში ნიშნავან კომპონენტს წარმოადგენს და თუ საწვავის ფასი ნიშნავად გაიზრდება, ეს გარკვეულწილად ზრდისკენ წაწევს ინფლაციის მაჩვენებელსაც. ხო, აი წაღან გიორგი ცაურობდა ამაზე. თუმცა არსებობს თუ არა რაღაც გზა, რითიც სახელმწიფო შეუძლია რომ ეფექტური ზეგავლენა მოახდინოს საწვავის ფასზე. აქ ბუნებრივი არ არის საუბარი კომპანიებზე ზეწოლაზე. მოდი აქედან დავიწყოთ, მაგრამ არსებობს თუ არა თუნდაც აქ ხშირად საუბარია იმ სახელმწიფო გადასახადზე, რომელიც იქ ჩადებულია, ხო, და ყოველი ლიტრი ბენზინიდან ჩვენ სახელმწიფოს უხდით. აი ამ ტიპის გამოსავლებთან დაკავშირებით, რამდენად უფრო მოქნილი უნდა იყოს სახელმწიფო? კი ბატონო, ჩვენ რამდენიმე თვის წინ გვახსოვს პრემიერ-მინისტრის განცხადება, ესეთი რაღაც რეზონანსული, რომ რაღაც უნდა დარეგულირებული იყოს საწვავის ფასები და ამაზე თარვა მოხდენ გარკვეულ ზეგავლენას და ამ შემდეგ მაშინაც ჩვენ ახსოვს, ჩვენ ამაზე ქონდა საუბარი და ცოტა კომიკურად ჟღერდა ეს, როგორ დამოახერხოს თარვა დარეგულირება ასე ხელოვნურად, თუმცა თქვენ აღნიშნეთ კომპონენტი, გასახადების კომპონენტი, რაც პრინციპში ალბათ ერთადერთი ინსტრუმენტია, რომელიც თავრობას აქვს, ეს არის გასახადების კომპონენტი, ამ შემთხვევაში აქციის გასახადი, რომელიც თითოეული შესყიდული ლიტრიდან მიემართება სახელმწიფო ბიუჯეტში. შესაძლებელია, რომ თუ თქვათ სახეზე იქნება საწვავის უფრო ფასების უფრო მკვეთრი ზრდა, თავრობამ ამ მიმართულებით მოახდინოს ჩარევა და დროებით მაინც რაღაც მოახდინოს, ან თქვათ შემცირება, ან რაღაც კორექტირება გარკვეული მაჩვენებლით, რომ ამან ხელი შეუწყოს ამ ფასების დასტაბილურებას და ნუ კიდევ უფრო ზრდის პრევენციას. აი ჩვენ საუბრობდით ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით და მათ შორის აი ბევრი კომპონენტისგან შედგება, ხო, ჩვენი ეკონომიკის ну метраклების სტაბილურობა, რომელსაც გვინდა რომ თქვათ მივახციოთ. ანუ სტაბილურობაში გულისხმობ ეკონომიკური ზრდის, ინფლაციის და საბიუჯეტო შემოსავლის მეტნაკლებ თანაფარდობებს, ხო, რაც წინასწარ განჭრედადი იქნება და ამოძრავოთ კომენტული ეფექტი ექნება ადამიანების შემოსავალზე. იმისთვის რომ ეკონომიკა გაიზარდოს, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანებს მარტივად შეძლოთ ცეცხლის აღება, ხო? ყოველ შემთხვევაში ასეთი გარემო იყოს საბანკო სექტორში. ეს დღეს ახლა ასე არ არის ბევრი მიზეზის გამო. მათ შორის მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკის პოზიციაც, რომელიც ცოტა მეტი სიფრთხილით კებ ამ საკითხს, ხო, სესხემ და ამიტომ რეფინანსირების განაკვეთი საკმაოდ მაღალია ჩვენთან. ამ მიმართულებით რამდენად აი სად არის ის წონასწორობის წერტილი, სადაც ერთი მხრივ საფრთხეების გათვალისწინებულია ინფლაციის, ხო, და ეს ინფლაციის საფრთხებიდან გამოწვეული ასეთი მაღალი რეფინანსირების განაკვეთი და მეორე მხრივ საბანკო სექტორი ინგვარათაა გახსნილი, ადამიანებს ფულის აღების საშუალება აქვთ და შემდგომ თქვათ რაღაცაში დახარჯვის.
Martal gătește coltuz asiară, es cât sunt monetaru politica să neli tempi cerbile, văz coltuz așa pasi, da pasi aris, șezgudul finanțe de tot omada, șez abamisat es negativul de mukmedeb se economicul zidis ma chuene belzets. Alba tertetim tavori mize zira, toma ceset conservatul poziția si narchune, si sa ero risc epta nertat guac șe dar bit magali economicul izrda, na prognozire buz da ze upro magali izrda, da aram coltuz acartu izoga dat region, si strom gadau xedot regionis cuac, ne practic ot cuela ჩვენს მეზობელ ქვეყანაში იმაზე მაღალი არის დისმაჩვენებლები ვიდრე მოელოდნენ და ეს დის პროგნოზებიც დადებითი მიმართულებით გადაიხედა ამ ქვეყნების დიდ ნაწილში და ალბათ ძირითადად აი აქ ზრდის მიმართულებით რომ ეიმედებათ ამიტომ მაინც ინარჩუნებენ კონსერვატულ პოზიციას მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არის ფასი იმიტომ რომ ჩვენ რო უფრო სწრაფი ტემპებით ვამცირებდეთ განაკვეთს ეს ეკონომიკურ ზდაზე რა თქმა უნდა დადებითად იმოქმედებთ ჩვენ დასაწყისში საუბრობდით ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის 500 მილიონი ზრდაზე. Და ჩვენ ასევე ნახეთ, რომ მთავრობა აი ამ ფულის ახარჯვას ძირითადად აპირებს სტიპენდიების ზრდაზე, სოციალურ პროექტებში, დაველენების ჩამოწერაზე და ასე შემდეგ. თავისთავად, ბუნებრივია აი ამ ტიპის გადაწყვეტილებებს ყოველთვის ჰყავს კონკრეტული ბენეფიციარი, რომელიც კმაყოფილია ამ გადაწყვეტილებით, ხო? Სწორედ ამიტომაც კეთდება ეს საარჩევნო წელს. Ჩვენ შევდივართ საარჩევნო წელში. Როგორც წესი, ამ დროს ბიუჯეტის შინაარსი კორექტირდება ხოლმე და ძირითადად გადადის იმაზე იმ ტიპის ხარჯვის ნაწილზე, რომელსაც შეუძლია ხელისუფლებას დამატებით ქულების ჩაწერის საშუალება მისცეს. Ოღონდ ამავე საარჩევნო წელს ჩვენ ვიცით, რომ ბიზნესი ბევრად უფრო ფრთხილია ინვესტიციების გაკეთებაში, უცხოელი ინვესტორებიც უფრო ფრთხილად მოქმედებენ. თავისთავად აი ეს გადაწყვეტილება, როცა ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი აი ესე არის მორგებული, ნუ ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებს. Რამდენად დიდ გავლენას ახდენს საბოლოო ჯამში იმ ეკონომიკურ გარემოზურად ჩვენ ქვეყანაში? Კი ბატონო, ბოლო წლებში ალბათ ბოლო რამდენიმე არჩევნებს თუ ავიღებთ, ეს ტრენდი ზოგადად არ ახალი არის, რომ ანუ საარჩევნო წელს მთავრობა ხელისუფლება ცდილობს, რომ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი მოარგოს პარტიულ ინტერესებს და ამით ასე ვთქვათ, ეცადოს, რომ გარკვეული ჯგუფები, სოციალური ჯგუფების გული მოიგოს. ეს პრინციპში რაღაც აი ავტოკრატიული რეჟიმების კლასიკური ხელწერა, აქ ახალი არაფერი არ ხდება. საერთოდ არ გამიკვირდა პირადად მე ვთქვათ ეს დაანონსებული რაღაც სხვადასხვა სოციალური ნაბიჯები. Ცხადია ამას ამის ერთ-ერთი მოტივი ალბათ არის ის, რომ ნამდვილად საარჩევნო წელი ახლოვდება და პრინციპში უკვე დაიწყება მალე საარჩევნო წელი და შესაბამისად ხელისუფლება ცდილობს, რომ ცხადია ბიუჯეტის ხარჯზე მოახდინოს სხვადასხვა ჯგუფების გულისმოგება და ასე ვთქვათ მათი საკუთარ ყოლაბაში მათი ხმების მოგროვების ცდელობა. ბუნებრივია ეს დადებით არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება შეფასდეს. შესაძლოა რომ მოკლევადიან პერიოდში ნამდვილად ამას ჰქონდეს გარკვეული სოციალური ეფექტი, თუმცა თუ ჩვენ ვსაუბრობთ გრძელვადიან ეკონომიკურ განვითარებაზე და რაღაცა საქართველოს ეკონომიკის რაღაცა იმ წობრად რაღაცა რაღაც კონკრეტული მიმართულების ცვლაზე ამას არანაირი ეფექტი არ ექნება გარდა იმისა რომ უბრალოდ დაიხარჯება თანხა და შეაძლოა რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში ამას ის სოციალური ეფექტიც კი არ ქონდეს რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს და ამის კონკრეტული მაგალითები ჩვენ დღეს უკვე გვაქვს. Ცით მინდა ვიკითხო უცხოურ ვალუტაში რეზერვების ზრდაზე მათ შორის, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტრენდი გასული წლის, ეროვნული ბანკი ყიდულობდა და ყიდულობდა რეზერვებს, იმიტომ რომ რუსეთიდან შემოდინებული ფული სწორედ აი ამაში აისახა. თავისთავად რამდენად არის ეს რეზერვები საკმარისი იმისთვის, რომ უზრუნველყოს ვალუტის სტაბილურობა მომავალი თვეების განმავლობაში და საერთოდ რამდენად სწორია რეზერვებზე დაყრდნობა, როცა საუბრობთ ვალუტის სტაბილურობაზე? Პირველ რიგში ვფიქრობ, რომ აი უცხოური ვალუტის რეზერვების შევსება ერთგვარი მარაგის შექმნა ჭკვიანური ნაბიჯია. Ну ეს ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რომ წინ შეიძლება მნიშვნელოვანი ნეგატიური შოკები გველოდეს და ასეთ დროს რაღაც ლიკვიდური რესურსების მიწოდება ბანკებისთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. Თანაც მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ლარის გამყარება გვიხარია, სწრაფი ტემპით გამყარება შეიძლება ძალიან ბევრი ნეგატიური ეფექტების ქონდეს და ანუ არასტაბილურობას მოყვება, ხო? Ანუ ან გამყარებასაც და გინდათ პირიქით დაუფასურება თავური ტემპი. შერბილება კარგი ნაბიჯია. Თუმცა რამდენად საკმარისი იქნება ეს ყველაფერი მომავალში რთული სათქმელია, იმიტომ რომ პოტენციურად რისკი არის ძალიან ბევრი. Ანუ აქამდე დავინახეთ მაგალითად, რომ ეს მიგრანტების დიდი რაოდენობით შემოსვლა პოზიტიური
გავლენა მოახდინა ქვეყნის ეკონომიკაზე, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით მომავალში რა მოხდება. შეიძლება ეს ადამიანები ძალიან სწრაფად ისევე სწრაფად გავიდნენ ქვეყნიდან, როგორც სწრაფადაც შემოვიდნენ და მასში ამ შემთხვევაში ეს იქნება ძალიან დიდი ეკონომიკური შოკი ქვეყნისთვის. ხო, რამდენად საკმარისი იქნება რეზერვები ასეთ დროს, ცოტა რთული სათქმელი, ალბათ სხვა ინსტრუმენტების გამოყენება იქნება უპირიანი ასეთ შემთხვევაში. Da, bolo kitkhvas dagishvamt, ai 500 milioni tsaze rotsa laparakobt, faktia ro khelisvleba shchirdeba puli. Rezervebi gasagebia ro shenakhulia bankshi da gamoiqeneba konkretul shemtkhovashi da sakmaod rtuli gadaqvatlebis skema akhlavs am rezervebis gamoqenebas. Aseve chven gvaqs sapensio fondshi dagrobebuli puli, romelits jerjerobit vitsit ro ai konkretuli mertvlebit ikharjeba. Faktia ro khelisvlebas gasakhtsvebit sarchena tsels shchirdeba khome damatebit puli. Ai 500 milioni mat choris aris tu ara სასურველის რეალობით გასაღების მცდელობა ხელისუფლების მხრიდან, რათა ამ ფულის ხარჯვა წინასწარ გადაწყვიტოს და ასევე რამდენად რეალისტურია რომ ჩვენ ვნახოთ მომავალ ერთ წელიწადში გაზრდილი საგარეო ვალი ან საშინაო ვალი, რომელიც არსებითად შეიძლება უფრო უარესიც კი იყოს, იმიტომ რომ უფრო დიდი ზეგავლენა ახდენს ეკონომიკაზე. Კი ბატონო, საგარეო ვალის და ზოგადად ისევე საშინაო ვალის ზრდის ტენდენცია ესეაც არსებობს ბოლო წლებში, პრინციპში იზრდება საგარეო ვალი სტაბილურად და არ გამორიცხო რომ საარჩევნო წელს ამ თქვათ ვალდებულების გასასტუმრებლად კვლავ მოხდეს თქვათ ამ ვალის ზრდა. Ისე როგორც საშინაო ვალის შემთხვევაში ჩვენ ნახეთ გარკვეული მოისინჯა მაშინ თქვათ საპენსიო ფონდთან დაკავშირებით რაღაც სხვადასხვა მიმართულებით მოისინჯა რამდენი შეიძლება თქოს ანთახების გამოყენება თქვათ ქვეყნის შიგნით ეს რაღაც საშინაო ვალის ერთ-ერთი ინსტრუმენტი არის შესაბამისად არ გამორიცხა რომ მოხდეს ამ მიმართულებით თანხების მოზიდვის მიზნით თქვათ ვალ დამატებითი ვალების აღება მთავრობის მიერ და როგორი იქნება ეს გაწყვეტილება თქო როგორ აფასებთ ზოგადად ვალის აღება ცუდი არ არის თუ ეს თანხა იხარჯება ეკონომიკური განვითარების და რაღაც კონკრეტული გზელვადიანი ეკონომიკური გათვლა არის ამის უკან და თქვა როგორც არის მაგალითად ინფრასტრუქტურის განვითარება როგორც არის თქვა სხვა ეკონომიკური სექტორული განვითარების კუთხით დაფინანსება და ასე შემდეგ ანუ ეს საკმაოდ ნორმალური არის ვალის აღება დახარჯვა ამ კუთხით მაგრამ როცა საქმე ეხება მხოლოდ პარტიული რაღაც კამპანიის მიზნების მისაღწევად ვალის აღებას და თქვა ამ სოციალური რაღაც ხარჯების გაღებას ხოლოდ ცხადია ეს ვალი უბრალოდ არის ვალი რომელიც შემდეგ ისე ჩვენი გასახდელი იქნება ქვეყნის გასახდელი იქნება რაღაც რამდენიმე წელიწადში. Вот თქვენც კითხავთ და ამ შეგვიძლია დავასრულოთ აი ვალთან დაკავშირებული ტენდენცია როგორც აღინიშნა აქ სულ ზრდადია. Ну პანდემიამ განაპირობა ის რომ ну ხელფეხი გაიხსნა ყველა სახელმწიფოს რო ვალები აიღონ ამას საბოლოოდ იმ ხელობა ვალუტის შემოდინება გადაწყვეტა რომ ამის შეწოვას ეკონომიკაში წლები დაჭირდება ალბათ ჯერ კიდე და ფაქტია რომ ამას ინფლაციურ მაჩვენებლებზე ხედავთ კიდეც. Თქვენ როგორ ხედავთ აი საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა ვალთან დაკავშირებით? რამდენად გამართულია და რამდენად სწორია? Პირველ რიგში იმას ვიტყოდი რომ კოვიდის დროს ძალიან ბევრი ვალი ავიღეთ და ვალის თანაფარდობა მთლიანში და პროდუქტზე კრიტიკულ მთლიანში და პროდუქტთან იყო კრიტიკულ დონეზე, მაგრამ კოვიდის შემდგომ ვართ ერთგვარ ფისკალური კონსოლიდაციის ფაზაში და ვალის თანაფარდობა მთლიანში და პროდუქტთან არის მნიშვნელოვნად შემცირებული მასთან შედარებით და ახლა მიმდინარე გადმოსახედიდან ეს ფისკალური სივრცე საკმაოდ დიდია თავრობის ხელთ, ამიტომ გამოსარიცხი არ არის რომ მომავალში ვალი აიღონ, თუმცა იმ ტრენდის გათვალისწინებით, რომ ეკონომიკა იმას სწრაფად იზრდება, ვიდრე მოლოდინები არის და ეს დამატებით ფინანსურ რესურსს აჩენს მთავრობისთვის, რაღაც სხვადასხვა მიმართულებით ხარჯვისთვის, თუნდაც ეს სოციალური მიმართულებით დახარჯონ ეს ფული, რაღაც ვალის გრანდიოზულ მნიშვნელოვან ზრდას მართალი გითხრათ არ ველოდები. ასევე რაღაც ვალის სტაბილურობის კუთხითაც დიდ პრობლემებს ამ ეტაპზე ვერ ხედავ. ძალიან დიდი მადლობა დავით კეშელა და გიორგი ბენაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ ახლა ჩაგვერთვება ლევან სილაგავა, ხორბლისა და ფქვილის წარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. ბატონ ლევან, გესმით ჩემი? ლევან სილაგავა, ხორბლისა და ფქვილის წარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ ლევან, ხედავთ უკვე. გესმით ჩემი? არა, რაღაცას დავაჭიროთ. არა, ჩვენ გესმის თქვენი ნამდვილად პირდაპირ ეთერში ვართ. ბატონ ლევან, გესმით ჩემი? აშკარად არ ესმის.
Patronul nostru mi-a dat urunde, studia și eu sunt tehnicul național ca umar. Ce mi-a dat ghișant, că tu ai spus, nimeni nu a fost șef, trebuie să nu visa obrot, tak, za turismul sezonii, da, sluda, ce n-a legat de urt, agrarul sezon și am odgoma aseti. Am bavia, da, bacteriul ce am hăidat, s-a cam spus subsidie, bismi mertuleba, izrdeba, modit, că tu ai spus, am studia și mai, ramde istorie, smertuleba, ce am hăidat, urzi smertuleba, s-a cam spus, pulis, hardware, s-a gzelep, aseve. Agrezelebs pulis hardos în martul ăsta, dar s-a dat arsul pulii, ar fi hardge, boda, ai stram trend, s-a dat arsul ăsta, ascult. Principul și ac, ca mi-au repigiu, s-ați erant cu, mucleva de ani socialuri, s-a dat mi-i znebit, așa într-o și zogge, în hardge, va holmet, ca că au le tanhebi, da, rahat, hrive, zogge și logan, la bulicos, am luat un sau altul, dar celul de ani economic organ, care baze, tu am dar ghebis, rahat, gazeliere baze, reaulat, holot subsidie, vite, suer, mohteba, da, sa ceri, rahat, sa mizianul martului, rahat, economic organ, abigebis, ca dumneavoastră, ta, mohtes, am dar ghebis, gazeliere, ba, ise tone zero, subsidie, vire, old, aricos, sa se saczăm, lăsa sa ceri. Urmezi, mă duc, dacă nu știu, chide, văd că, ne bator Leon, ne-am zadero, ce-a gortos, bator Leon, ghesmit ce mi-a? Patronul Levan. Ჩვენ გუშინ მორიგჯერზე ვიხილეთ მეხორბლეების აქცია კახეთში და პრობლემა და მოთხოვნა კვლავ იგივეა, რაც ამ გაზაფხულსა და ზაფხულში იყო, მოსავალი ფუჭდება საწყობებში, ასე ამბობენ და მის რეალიზაცია ვერ ხერხდება იმ ფასად, რისი მოლოდინის ფერმერებს ჰქონდათ. Რასთან გვაქვს საქმე, რა იწვევს ამ უკმაყოფილებას, რაშია პრობლემა და რაში ხედავთ თქვენ გამოსავალს? Kibato, nu mă ghesa almebit, mi ghesa almebit, cu un smagurebleps, realurat, tema are sistrom, tlianoba și bazar, iar irahasna irat, iset alagebuli, bolohaneb și rom, garbe utilat, ruset mașemo, ilo garbe uli, gada sahati, horbalze, ta gamut anaze, datova igive pilze, a când am gamut din are problema și na ima standa ca și rebitrom. Am plianoba și Sakartvelos când a izra pro IAPIP quili, imitoro ca aratanabari concurenței spirove cu ceamă palip de bazar zi, imitoro sa bulo producta mi marteba și cartfeliți scul combinate ma ca ages, toat am mi martulebit sa gata sa hado regime bidan gamom dinare, a kedan gamom dinare mohta isro cartfeliți scul combinate bis gata erten garbe uțidat quili șemotanaze imis maguratro. Horbali și emoit anata gade fiat. Ce s-a pamișat? Modhovna de agar gafta, cartul horbali, a kedan gamul dinare, tau i stau atschadia, problema șeikna, cartul horbli stvat, armoiblebs, problema stvat, factura dverce avares, horbli zgarbe uli raude numa gerki de țina sezonze, da, ce s-a pamișat, i se naștevi gadmo pa am sezonze. Nu, a kedan gamul dinare, nu garbe uli, erotis gamul opa și trebuie da isrocvena. Mușa optit, tlianoba și am taurobastan, m-am ciurit termere, bis mușa oven, da, tlina heuri șende, am o la parache vi șende, că am ofta isu, garcovi, da, ma balanse pe ligata sahati și emu uida, e sa gata sahati ari ora silari, e tonaze, pili și emu tanaze, a că dan gamom din are, steba isrom, garbe uțilat, nu a că garbe uli balansi și enarciune boli aris. Tumța, nu es program are garbe uțilat hut tuiani, sa piloti ari, numere gagdele bis perspectivi, dar realova și cuene ca oricuena hevaria gasului, da, upure prin gamo cuve, romle bis mai în gacita bazarse. Nu gamo cuve bi are eha șemdegi. Iche da gamo din aerodez, da, cuene amas la mușeau de taroba sa nertat, factura da reguli, o pazi satro, Tlianova și Kvili, Hotalian, Didi, concurenții, arătana bari pirobe bis gamo, cu at cartul bazar de emisat, tot ispile se mușava, da, horbali ceai bare biat, tumța, mesame tam de product, eu prostore de meore, romeli țari cato, eu tot ispile romușau, îl sușuel da catos, ce s-a amisat mati, o s-a bazis o dare bulir, ruse tidar, cato micon da didira obenu bitistoriul la tiras, tumța, cel smokta isro iran marga itana, es catos raodenovata, nu ce s-a amisat es producția romelis tlianoba și kvilis da katozgan șefteba da calculația tavisi marge bititleba ori productis jamisgan marge bisgan și s-a amisat katos problemam gamuicuia isrom tlianoba și dhez tasi bazar ziari sakmaud dabali kviltani marteba și da nu sakmaud dabali agretve ube katos tam marteba și ak erti problema si cueus isrom kato is productiari romelis vercerdeba ori samitis upro metat
და აქედან გამომდინარე მაგ პრობლემა ხდება ის, რომ ის აუცილებლად უნდა რეალიზებული იყოს და დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე რეალიზებული უნდა იყოს ძალიან დაბალ ფასად, იმიტომ რომ ძალიან არა საბაზრო ფასად შემოდის რუსეთიდან. Ну, აქედან გამომდინარეა დაბალი ფასი თვითონ ჩაბარების დღესდღეობით და აქედან გამომდინარეა ის თქვა გულის ტკივილი, რომელიც დღეს ფერმერებს აქვთ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა ვარიანტში ვერ მივიღებთ თქვა ხორბალს იმ ფასად, რომ კონკურენციაში შევიდეთ უკვე თქვა მათ შორის გადასახადთან ერთად, რომელიც დამაბალანსებელი არის. Თითქოს, ну, აქ რაღაც კონკურენცია გათანაბრდა ამ გადასახადის დაბალანსებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქატოს მიერ წარმოშობილი პრობლემა, რომელიც თქვა, ну, თავისი პირველადი არსით ვერ გადაწყდა, დღეს იჩინა ამან თავი. შესაბამისად, ეხლა ჩვენ უკვე მოლაპარაკება გვაქვს ჩვენს ფერმერებს მთავრობასთან იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულწილად ნოემბერში, როდესაც ამ საპილოტო პროგრამას ვადაგათის, შესაბამისად აქ მოხდეს პროგრამის გაგრძელება და ამ კომპონენტის გათვალისწინება, მათ შორის ქატოს გათვალისწინება. მე მინდა ხაზი გაუსვა, ჩვენ წინა სტუმრებთან ერთად ვდგელობდით მათ შორის სუბსიდირების შესახებ. Და აქ კომპონენტი როგორც ასეთი, აი ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ რაღაც შეღავათიანი პირობებია და რაღაც აი სისტემები მიმდინარეობს, ну, მათ შორის ცისკვილებთან მიმართებაში. Აქ არავითარი მომენტი ის, რომ სასათყურე პირობები შეიქმნა ცისკვილისათვის არ არსებობს. Აქ უბრალოდ ლაპარაკი არის პირობების გათანაბრებაზე იმპორტს და ადგილობრივ წარმოებას შორის. Ну, რეალურად ეხლა დღეს ეს სიტუაცია გვაქვს და ეს არის ამოსავალი წერტილი, პირობების გათანაბრება, ну, მათ შორის ორივე პროდუქტზე, ეს არის ფქვილი, ეს არის ფატო. Ამ შემთხვევაში ფთლიანობაში ეშველება ფერმერების თემასთან და უფრო ხიცეულ ფას გადაიხდიან ცისკვილ კომბინატები სწორი კონკურენციის პირობებში, როგორც ფქვილში, ისე ქატოში. ის რომ ვთქვათ, კიდე ერთი საკითხია, რომ სახელმწიფო გარკვეულწილად ხანდახან ერევა ხოლმე ასეთ საკითხებში, კიდე ერთხელ ხაზგასმის ვამბობ, რომ სუბსიდირების და ესეთი წახალისების ჩვენ წინააღმდეგი ვარ და არც მოგვითხოვეთ ეს გათანაბრების ელემენტი იყო კონკურენციის და სხვა არაფერი. კარგად ჩანს მაგალითისათვის იგივე ევროკავშირში მიმდინარე დღევანდელ პროცესებში, რომელიც არის ის, რომ მთლიანობაში აი ვიცით, რომ სულ რამოდენიმე დღის წინათ, მაგალითად ხუთმა ევროპულმა ქვეყანამ გარკვეულწილად მიმართა ევროკომისიას იგივე უკრაინული ხორბალთან მიმართებაში, როდესაც უკრაინული ხორბალი, ну, სოლიდარობის ნიშნად თავისთავად ხადია და ამას ყველა მხარს უჭერდა, რომ შესულიყო ევროპულ ქვეყნებში, როდესაც დაიხურა ხორბლის დერეფანი შავი ზღვის, ну, რუსეთის გამო. Ну, აქედან გამომდინარე, იქ თავისთავად ხადია ერთ საპირწონედ დგას სოლიდარობა და საპირწონედ დგას იმ ფერმერების, იგივე ევროპული ფერმერების, თქვათ, მთლიანობაში შინაარსობრივად ინტერესები, რომელიც თქვათ სახელმწიფოებრივად პოლონეთს, რუმინეთს, უნგრეთს, სლოვენიას და ბულგარეთს ძალიან სერიოზულად იდგას, იმიტომ რომ მოსაზღვრე ქვეყნებია. Და აქ გარკვეულწილად ევროკომისიამაც მოუწოდა, რომ გარკვეულწილად კომპრომისული ვარიანტები უნდა გამოვხატოთ. Ну, ეს ახლა შედარებისთვის ვამბობ და რეალურად მაგალითისთვის ვამბობ, რომ ქვეყნები როგორ უდგებიან ხოლმე დაბალანსებულად ასეთ საკითხებს. შესაბამისად, ჩვენც ამის მომხრე ვართ პრინციპში და ჩვენც ამის მომხრე ვართ, რომ გარკვეულწილად კომპრომისული ვარიანტები მოიძებნოს იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში იყოს როგორც თბილის იმპორტი, ასევე იმუშაოს ცისკვილ კომბინატებმა და თავისთავად ხორბლის ჩაბარება მოხდეს და სასურსათო უზრუნველო და უზრუნველყოფილი იყოს. ეს უნდა იყოს სწორი კონკურენციის პირობების ჩამოყალიბების შედეგად. სხვა არაფერი, არავითარი სუბსიდირება და არავითარი მოთხოვნა იმისი, რომ გარკვეულწილად ვიღაცას კონდეს სასათბურო პირობები და ის, რომ ჩვენ ცისკვილ კომბინატები რეალურად სწორი კონკურენციის პირობებში ვიგებთ ამ თქვათ ეკონომიკურ ბრძოლას ყალებში რო ავიღოთ თბილის იმპორტიორებთან, კარგად ჩანს ჯერ კიდევ 2021 წლამდე, როდესაც ეს გადასახადს შემოიღებდა რუსეთი საექსპორტო გადასახადს ხორბალზე და თბილზე იგივე ნული დატოვა, მანამდე იყო ერთნაირი გადასახადი თბილზეც და ხორბალზე და პლიანობაში საქართველოში წარმოდგენილი იყო მთელი თბილის ვთქვათ ბაზრის 98% ადგილობრივი ცისკვილ კომბინატების მიერ ვთქვათ წარმოდგენილი ხორბალი გადამუშავებული, მათ შორის იმპორტული და ქართული და მხოლოდ 2% იყო იმპორტირებული. შესაბამისად, ნუ აქედანაც კარგად ჩანს, რომ სწორი კონკურენციის პირობებში ყველაფერი სწორად ლაგდება, მათ შორის როგორც თბილის იმპორტი, ისე ადგილობრივი წარმოება თბილის და ის
დიდი მადლობა ლევან სილაგავა იყო ჩვენი სტუმარი მე ჩვენ ტექნიკური ხარვის გაფატო ლევანს ჩემი არისმის ბოლომდე თუმცა საკმაოდ ამომწურავი პასუხი გასცა ჩემ კითხვაზე ამიტომ სხვა დროს უკვე სტუდიაში შევხვდებით ბატონ ლევანს და უფრო ფრთად ვისაუბრებთ ახლა ცირე სარეკლამო ჭრა გვექნება და შემდგომ დაგიბრუნდებით უკვე თხილის წარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელთან ერთად და ასევე ტრაფიკ ტრეველის დამფუძნებელთან ანუ ვისაუბრებთ ქართულ ტურიზმზე და ქართულ თხილზე.